დღის თემით დაგიბრუნდით, ჩემი სტუმარია თბილისის მერიის ჯანდაცვის და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი გელა ჩივიაშვილი, რაც შეეხება საუბრის თემას თბილისის მუნიციპალიტეტის მიერ ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით განხორციელებულ პროგრამებზე ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო გელა. მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენთან ხართ და თემა ძალზედ აქტუალურია, იქიდან გამომდინარე თუნდაც, რაც შეეხება ჯანდაცვას და სოციალურ მიმართულებას, რა თქმა უნდა, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. კარგით, და მოდით საუბარი დავიწყოთ ძუძუსკიბოს მედიკამენტების დაფინანსების პროგრამით, რომელიც 100%-ით ფინანსდება და შემდეგ უკვე ეტაპ-ეტაპ მივყვეთ დანარჩენ პროგრამებს. მოგესალმებით. ძუძუსკიბოს დაფინანსების პროგრამა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროგრამაა, რომელიც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული ჰერორი დადებითი ტიპის კიბოს სამკურნალო მედიკამენტების დაფინანსებას. ეს პროგრამა ჰერცეპტინის პროგრამის სახელითაც არის ცნობილი, ესე ეძახიან. ანუ ფინანსდება 4 ძვირადღირებული მედიკამენტი, რომლებიც სწორედ არის განკუთვნილი ამ ტიპის კიბოს მკურნალობისათვის. ისტორია რო დავიწყო ეს პროგრამა ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით 7 წლის წინ და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდისთვის, ვინაიდან საკმაოდ ძვირი იყო ეს მედიკამენტები და ხელმისაწვდომობა იყო ძალიან მწირი, თუმცა მას შემდეგ რაც სახელმწიფო ჩაერთო, ისევე როგორც შემცირდა მედიკამენტის ფასი, თითქმის განახევრდა მისი ფასი აგრეთვე, რა თქმა უნდა, გაიზარდა ხელმისაწვდომობას და გასული წლიდან უკვე პრაქტიკულად 100%-ით სახელმწიფომ აიღო თავის თავზე მისი დაფინანსება. ეს გულისხმობს ყველა სტადიის კიბოს დაფინანსებას და აგრეთვე იგი აფინანსებს მთლიან საჭიროებას, ანუ რაც გათვალისწინებული არის სამკურნალო გაიდლაინით. უნდა აღინიშნოს, რომ ამ პროგრამის ბიუჯეტი უკვე არის დაახლოებით 7 მილიონ ლარამდე და შესაბამისად ყველა მონაწილე ადამიანის დაფინანსება არის 100%-ით. აქ საუბარი არის როგორც მედიკამენტზე, ასევე შესაბამისად თუ კვლევა იქნება საჭირო, ის კვლევებით უკვე სხვა პროგრამით ფინანსდება. კი ბატონო, რაც შეეხება დაავადებათა სკრინინგის პროგრამას, რომელიც ასევე ძალზედ მნიშვნელოვანია. ფაქტიურად ეს ორი პროგრამა ერთმანეთთან არის კავშირში, ორივე ონკოლოგიური პროგრამაა, დაავადებათა სკრინინგის პროგრამა არის, ანუ პრევენცია, სადაც ძირითადად უკვე ჯანმრთელი ადამიანების კვლევა ხორციელდება და ძირითადად ქალბატონების და რა თქმა უნდა, აქ უნდა აღინიშნოს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საშვილოსნო სყელის კიბოს სკრინინგი და ძუძუს კიბოს სკრინინგი, ორივე, რა თქმა უნდა, არის ჩვენთან კიდე სხვა სახის კომპონენტების სკრინინგის, მაგრამ ეს ორია ძირითადი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, არის კიდე კოლორექტული, არის კიდე პროსტატისა და რა თქმა უნდა, ფარისებრი ჯირკვლის. უნდა აღინიშნოს, რომ დაახლოებით წლის განმავლობაში ვემსახურებით 100,000-ზე მეტ ადამიანს. აქ საუბარი არის როგორც ეროვნული სკრინინგ ცენტრი, რომელიც თბილისის მერიის დაქვემდებარებაშია, ასევე არის ჩართული სხვა კლინიკები, რომლებსაც ანალოგიური მომსახურება აქვს და ვაუჩერულად ხდება დაფინანსება, მაგრამ 90% მაინც მოდის ეროვნულ სკრინინგ ცენტრზე. და ყოველთვის ვსარგებლობ და დღესაც მინდა ვისარგებლო თქვენი რადიოს ეთერით და მოუწოდო ქალბატონებს, რომ გამოიყენონ ეს შემთხვევა და ეს უფასო პრევენციული გამოკვლევები ჩაიტარონ, რა თქმა უნდა, აქ არის ასაკის მიხედვით გაკეთებული ეს კომპონენტების კვლევა და თუ რაიმე ინფორმაცია ჭირდება, შეუძლიათ მიმართოს სკრინინგ ხელხაზის ნომერზე 2-20-35-35, სადაც მათ მისცემენ ამომწურავ ინფორმაციას კონკრეტულად სად შეიძლება რომ მიაკითხონ 4 ფილიალი აქვს ჩვენ ეროვნულ სკრინინგ ცენტრს და ყველა ამ ფილიალში ხორციელდება აბსოლუტურად ყველა კვლევა, რომელიც არის პროგრამით გათვალისწინებული. უნდა აღინიშნოს, რომ შარშან ჩვენ დავიწყეთ ძალიან კარგი და საკმაოდ ხარისხიანი კვლევა საშვილოსნო სყელის კიბოს სკრინინგის არის, ეს არის ეგრეთ წოდებული HPV ტესტირება, ადრე იყო PAP ტესტიც ცნობილი, მაგრამ უკვე ევროპაში და ამერიკაში უკვე 15 წელზე მეტია უკვე იყენებენ ამ კვლევას, რომელიც გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის არის და უფრო ზუსტ ინფორმაციას იძლევა სწორედ ამ კიბოს შესახებ და პრევენციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. საერთოდ ჯამში დაავადებათა სკრინინგის პროგრამის ბიუჯეტი შეადგენს 2 მილიონ ლარზე მეტს, თუმცა, რა თქმა უნდა, სკრინინგს აქვს თავის შემოსავლებიც და საერთოდ ჯამში იგი ემსახურება, როგორც მოგახსენეთ, 100,000-მდე
ბენეფიციარს წლის განმავლობაში. კი ბატონო, ტრანსპლანტაციის პროგრამაზეც უნდა ვისაუბროთ, რას მოიცავს და თან ძალიან საინტერესოა საზღვარგარეთ მკურნალობის ნაწილი, როგორ ხორციელდება. ტრანსპლანტაციის პროგრამაც ჩვენ დაახლოებით 8 წელია უკვე რას დავიწყეთ, როდესაც დავიწყეთ საქართველოში საერთოდ არ არსებობდა გამოცდილება, ეგრეთ წოდებული ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის, იგი ორ კომპონენტს მოიცავს, ეს არის ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისა და მოზარდებისათვის შესაბამისად ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის დაფინანსება და ასევე ღვიძლის გადანერგვის კომპონენტი, რომელიც ცოტა მოგვიანებით დაემატა. უნდა აღინიშნოს, რომ ორივე მათგანი ასევე წინა წელს გახდა 100% და 100%-ით ფინანსდება ამ მიმართულებით. ძვლის ტვინის ტრანსპლანტაცია მოიცავს სხვადასხვა ტიპის ტრანსპლანტაციებს და მისი ვაუჩერული დაფინანსება მერყეობს 10,000 ლარიდან 200,000 ლარზე მეტი, ანუ 235,000 ლარამდე და რაც საერთო ჯამში, რაც აქ არ კეთდება, რა თქმა უნდა, ის ფინანსდება საზღვარგარეთ. პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ ეგრეთ წოდებული აუტოლოგიური ტრანსპლანტაცია, რომელიც საქართველოში უკვე კეთდება და აღსანიშნავია, რომ 3 კლინიკა არის უკვე ჩართული და საკმაოდ წარმატებით ხორციელდება განსაკუთრებით მოზარდების, ანუ 17 წლის ზევით მოზარდების და ასევე უფროსი ასაკის ადამიანების მართვა და ძირითადად ეს უკვე საქართველოში ხორციელდება. პრაქტიკულად ძალიან 2-3% იყო და ისიც უკვე თითქმის მთლიანად საქართველოში ხორციელდება. ანუ დარჩა ორი ტიპის ტრანსპლანტაცია, რომელსაც საქართველოში ძალიან ცოტა კეთდება და ძირითადად მაინც საზღვარგარეთ გვიწევს ამის დაფინანსება, ეგრეთ წოდებული ალოგენური და ჰაპლოიდური ტრანსპლანტაციები, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ მაქსიმალურად უწყობთ ხელს თბილისის კლინიკებს, რომ მოხდეს ამ მიმართულებით გამოცდილების გაზიარება და გაფართოება. საერთოდ ჯამში ტრანსპლანტაციის ბიუჯეტი შეადგენს 9,500,000 ლარს და რომელიც საკმაოდ დიდი ციფრია და წლიდან წლამდე იზრდებოდა და ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა ამ პროგრამამ. იგივე შემიძლია თქვა ღვიძლის კომპონენტზეც, ანუ ღვიძლის ტრანსპლანტაცია ძალიან მნიშვნელოვანია და ისიც უკვე 100%-ით ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან და ეს არის 100,000 ლარიანი ვაუჩერული დაფინანსება და მას ახორციელებს ორი ძირითადი კლინიკა საქართველოში. და უნდა აღინიშნოს, რომ თავიდანვე, როდესაც ეს პროგრამა დავიწყეთ, ანუ ეს კომპონენტი თავიდანვე საქართველოში კეთდებოდა და საქართველოში და საზღვარგარეთ არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა დაფინანსებული და იყო შემთხვევა, რომ 2 წლის ბავშვსაც გაუკეთდა ტრანსპლანტაცია, რომელიც საკმაოდ აქტიური იყო წარმატებული. და ქართველები აკეთებენ უკვე და ესეც მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებით. შედეგზე ორიენტირებულია და საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრამა არის ორივე კომპონენტში. ასევე მნიშვნელოვანია გაფანტული სკლეროზის კვლევებისა და მკურნალობის პროგრამა, რომელიც ასევე 100%-იანი დაფინანსებით ხორციელდება. დიახ, გაფანტული სკლეროზის პროგრამაც როგორც ძუძუს კიბოს მედიკამენტების პროგრამა ითვალისწინებს ორი ჯვრადღილებული პრეპარატის დაფინანსებას. გაფანტული სკლეროზის მკურნალობა არ ხდება, მაგრამ ამ პრეპარატებით ხდება პროგრესის შეჩერება და შესაბამისად ადამიანის შრომის ნაყოფიერება იზრდება, არ ხდება მისი შესაბამისად წლიდან წლამდე მიჯაჭვა და ეგრეთ წოდებული, სიტყვას ვარ ინვალიდიზაცია, რომელიც სამწუხაროდ შრომის უუნარობას იწვევს უკვე ასაკის მატებასთან ერთად და სწორედ ამ მედიკამენტზე ხელმისაწვდომობის მიზნით იყო შემუშავებული ეს პროგრამა და ითვალისწინებს 100%-ით დაფინანსებას. როგორც მედიკამენტის, ასევე მონიტორინგისთვის, ანუ სამთვეში ერთხელ საჭირო არის MRT კვლევა, ანუ ბირთვულ მაგნიტურ რეზონანსული გამოკვლევა და ასევე ესეც უფასო არის და საერთო ჯამში ერთ ადამიანზე გამოყოფილი არის წლის განმავლობაში 25,000 ლარი, რომელიც ითვალისწინებს ორი მედიკამენტი, ეს არის ოკრეუსი და ფინგია, ანუ ან ერთი, ან მეორე. და ბოდიში გილდია. და შესაბამისად ორივე მედიკამენტი იმის დამიხედვით, რომელიც დაუნიშნავს, რა თქმა უნდა, მკურნალი ექიმი იქნება უფასო პაციენტისათვის და რა თქმა უნდა, ყველა ახალი ჩართული პაციენტიც ამ შემთხვევაში ისარგებლებს ამ პროგრამით. ერთადერთი მოთხოვნა ეს არის, რომ უნდა იყოს თბილისში რეგისტრირებული 3 წლის განმავლობაში. კი ბატონო, ასევე მოდით ყურადღება გავამახვილოთ სახსრების ენდოპროტეზირების პროგრამაზე.
ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრამაა, რომელიც ითვალისწინებს მენჯბარ-ძაყის და მუხლის პროთეზით უზრუნველყოფას, ანუ ორივე შედის. აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ვაფინანსებთ იმ ბენეფიციარს, რომელიც არ არის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დაფინანსების პროგრამის ქვეშ და შესაბამისად ვაფინანსებთ იმ თბილისში რეგისტრირებულ პირებს, რომელსაც ეს მომსახურება ჭირდება. იგი ითვალისწინებს 6,000 ლარიანი ვაუჩერული დაფინანსების გაცემას. ეს ფასი, რა თქმა უნდა, არის იმ ფასთაკვლევით ჩატარებული, რომელიც ჩვენ ამ სერვისის გამწვევ კლინიკებს შორის ჩავატარეთ. და შესაბამისად ეს დავიწყეთ 2 წლის წინ და საკმაოდ მოთხოვნადი არის. სხვა შეზღუდვა პრაქტიკულად არ არის, მათ შეუძლიათ აირჩიონ კლინიკა, რომელშიც სურთ რომ მიიღონ მონაწილეობა და რა თქმა უნდა ეს 6,000 ლარიანი ვაუჩერული დაფინანსება ხორციელდება ყველა იმ ადამიანს. ერთადერთი არ უნდა იყვნენ საყოველთაო პროგრამის ბენეფიციარები. კი ბატონო, და რაც შეეხება გადამდებ და არა გადამდებ დაავადებათა ეპიდემიოლოგიურ კონტროლს. დიახ, ეს როგორც წეღან აღნიშნე, ეს არის დელეგირებული ფუნქცია, ზუსტად რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა გადამდები და არა გადამდები ინფექციების კონტროლს. ეს ინფექციების კონტროლი, რა თქმა უნდა, ხორციელდება ყველა იმ კერაში, სადაც შეიძლება იგი აღმოჩნდეს, თუნდაც აი რო ავიღოთ თუ ახლოს პერიოდში იყო პანდემია და კოვიდის კონტროლი სწორედ ამ აიბს ევალებოდა, რომლის მეთოდოლოგიურ მართვასაც ახორციელებს ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებების კონტროლის ცენტრი, ხოლო ჩვენ უზრუნველყოფთ უკვე ტექნიკური დახმარებით, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფას. მნიშვნელოვანია, ვინაიდან იგი უზრუნველყოფს ასევე კონტროლს ვაქცინაციაზე, როგორც არის გრიპის ვაქცინაცია, როგორც არის მაგალითად პაპილომავირუსის ვაქცინაცია, ასე შემდეგ, დასაქმებული არის 50-მდე ეპიდემიოლოგი და რომლებიც არიან საკმაოდ გამოცდილები და ძალიან კვალიფიციური ადამიანები და მნიშვნელოვანი არის, რომ დროულად აღმოჩენილი კერის შემთხვევაში ხდება ინფორმირება ამ ადამიანებს თუ როგორ უნდა მოიქცნენ, რა კრიტერიუმები უნდა განახორციელონ და რა წესები იმისათვის, რომ არ მოხდეს ინფექციის გავრცელება. და ანალოგიურად ასევე სამსახური ახორციელებს სალონების კონტროლსაც, სადაც რომელიც ინფექციის გავრცელების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო არის და ახდენს დადგენილი მეთოდოლოგიით მათ როგორც ტრენინგს, ასევე შემდგომ შემოწმებასაც. დიახ, და ჩვენი საუბარი დავასრულოთ სოციალური მიმართულებით, თუნდაც თავშესაფრით უზრუნველყოფით. დიახ, სოციალური მიმართულებითაც საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრამები ხორციელდება ჩვენთან, დაიწყოს თავშესაფრით, თავშესაფარი, რომელიც ამოქმედდა 2015 წელს, კაპიტალური შენობა და იმის შემდეგ ფართოვდება, გათვლილი არის 240 ბენეფიციარზე და იგი უზრუნველყოფს იმას, რომ თბილისში დღეს ქუჩაში ადამიანები არ კვდებიან და რა თქმა უნდა, ყველა ის ადამიანი, რომელიც საჭიროებს თავშესაფარს, იქნება უზრუნველყოფილი ყველა იმ აუცილებელი პირობით, რომელიც თავშესაფარშია, ეს არის როგორც სადილის ამეიცნო მომსახურება, კვება, ჰიგიენა და ასეთი საშუალებებით ხდება მათი უზრუნველყოფა. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ძალით, რა თქმა უნდა, არავის გადაყვანა არ ხდება, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ბენეფიციართან ებასურვილით და ამას ჩვენ ვახორციელებთ, რა თქმა უნდა, პოლიციასთან, ანუ საპატრულო პოლიციასთან ერთად. ამ მიმართულებით მთლიანად 100%-იანი თუფასო არის და თბილისის მერიის ბიუჯეტი უზრუნველყოფს მათ დაფინანსებას. ასევე ცალკე უნდა აღინიშნოს სხვა პროგრამები, რომლებიც სხვადასხვა კატეგორიის სოციალურ დახმარებას გულისხმობს, ჩვენ შეშმოებს აღარ შევეხები, იმიტომ რომ ამ თემაზე ვისაუბრეთ. უნდა აღინიშნოს დავიწყოთ მრავალშვილიანი ოჯახების დახმარება, რომელიც არის ყოველთვიური და რომელიც გულისხმობს თითოეულ ბავშვს 50 ლარიან დახმარებას. ეს არის ცენტრალურ პროგრამასთან ერთად და ანუ ისინი იღებენ დახმარებას როგორც ფედერალური ბიუჯეტიდან, ასევე თბილისის ბიუჯეტიდან და ამ პროგრამის ბიუჯეტი უკვე 13 მილიონ ლარზე მეტი არის წლის განმავლობაში და იღებს 12,000 ბავშვი ამ დახმარებას. უნდა გამოიყოს აგრეთვე სხვა სოციალურად დაუცველი კატეგორიის ოჯახების დახმარება, ანუ მე ვგულისხმობ ოპერაციული და მედიკამენტების დაფინანსებას, რომელიც ხორციელდება ეგრეთ წოდებული რეფერალური პროგრამით და სწორედ სოციალურად დაუცველი ოჯახები ერთ-ერთი პრიორიტეტული ჯგუფია, თუმცა ასევე აქ არის სხვადასხვა პრიორიტეტული ჯგუფები და საერთო ჯამში აღნიშნული პროგრამა 14 მილიონი ლარით ფინანსდება და ითვალისწინებს ნებისმიერი სახის მედიკამენტის, ოპერაციული მკურნალობის დაფინანსებას, რომელიც საჭიროებიდან გამომდინარე შეიძლება დაუდგეს
ოჯახის რომელიმე წევრს. საერთო ჯამში სამსახურის ბიუჯეტი წელს უკვე შეადგენს 96 მილიონ ლარს, რომელიც ითვალისწინებს როგორც სოციალური, ისე ჯანდაცვის მიმართულებით დაახლოებით 29 პროგრამის დაფინანსებას. და უზრუნველყოფილი ანუ მიმართულია სწორედ თბილისელების საჭიროების დაკმაყოფილებისაკენ და უნდა აღინიშნოს, რომ წლის განმავლობაში ჩვენ მემსახურებით დაახლოებით 9 მილიონ ადამიანს, რომლებიც იღებენ სხვადასხვა სერვისს, სხვადასხვა პროგრამებიდან გამომდინარე. და 2025 წელსაც, რა თქმა უნდა, ეს პროგრამები გაგრძელდა პირიქით, გაფართოვდა, გაიზარდა ბიუჯეტი ამ მიმართულებით და თუ რაიმე სიახლე იქნება, რა თქმა უნდა, ესეც იქნება იმ საჭიროებაზე დაფუძნებული, რომელიც თბილისის მოსახლეობიდან მოთხოვნებიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა, ასეთ საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი იყო თბილისის მერის ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით განხორციელებული მუნიციპალურ პროგრამებზე ვისაუბრეთ და სტუმარი თბილისის მერის ჯანდაცვის და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი ბატონი გელა ჩივიაშვილი. დიდი მადლობა და წარმატებები. მადლობა.